მოგესალმებით პატრიციემულო მონაწილენო ქალბატონებო ბატონებო საქართველოს მოქალაქეებო საქართველოს სტუმრებო მოგესალმებით ყველას ვინც დღეს გავერთიანდით თავი მოვიყარეთ ერთად იმისათვის რომ ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე რომელიც გლობალური მასშტაბით არის მნიშვნელოვანი და არანაკლებ მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. საკითხი, რომელიც ეხება ქალების, მამაკაცების თანასწორობას, გენდერულ თანასწორობას და ამ უმნიშვნელოვანესი კონცეფციის სწორად და კარგად გააზრებას. დღევანდელ კამპანიას მე შეუერთდი და ეს იყო ჩემთვის დიდი პატივი ყოფილიყავი იმ მამაკაცების გვერდით. რომლებმაც ხელი მოაწერეთ და შეუერთდით ამ კამპანიას. თუმცა ხელმოწერის წინ განვაცხადე, რომ ცოტა გამიჭირდა ამ გადაწყვეტილების მიღება თქო, ვინაიდან თვლი, რომ სულ ამ მოძრაობის მონაწილე ვიყავი, რაც საზოგადო ცხოვრებაში ვარ ჩართული. მაგრამ სრულიად აშკარაა, რომ ის, რაც დღემდე გაკეთდა და კეთდებოდა და მართლაც ბევრი გაკეთდა, გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით და მე დღეს დარბაზში ვხედავ უამრავ ადამიანს, ვინც ძალიან ბევრი წელი შეალიეთ ამ საქმეს და ზოგჯერ შესაძლოა გიჩნდებოდა თხოლმე განცდა იმისა, რომ ვახცევ თუ არა შედეგს და როდის მივახცევთ ამ შედეგს. მაგრამ დღეს მინდა ყველას მოგმართოთ, რომ მნიშვნელოვანი შედეგია მიღწეული. დღეს ამ საკითხზე საუბრობს და ამ საკითხით დაკავებულია არა ვიწრო წრე ადამიანების და აქ იყო საუბარი მამაკაცების პრობლემაც უნდა გახდეს ესო მამაკაცების კი არა ქალების ძალიან მცირე ნაწილი იყო ხოლმე ამ თემით დაკავებული ეს დროც მახსოვს კარგად დღეს უკვე ხედავთ რომ თემამ შეიძინა საყოველთაო ხასიათი ეს არ ნიშნავს იმას რომ საზოგადოების ყველა ფენას ყველა წარმომადგენელს თანაბრად გვაქვს გააზრებული და ერთმანეთთან გააზრებული საკითხის მნიშვნელობა, მაგრამ მე მექნება განცდა, რომ თითქოს რაღაც გარდატეხის მომენტში ვართ. აი იმ მომენტში ვართ, როდესაც აღმართი უნდა დასრულდეს და უნდა დაიწყოს უკვე სერიოზული მუშაობა. ბრძოლის დრო უნდა დამთავრდეს და მუშაობის დრო უნდა დაიწყოს იმისთვის, რომ საზოგადოებაში მართლაც დამკვიდრდეს თანასწორობა. თანასწორობა ოჯახში, თანასწორობა სამსახურში, თანასწორობა პოლიტიკურ ასპარეზზე, თანასწორობა ქვეყნის მართვაში, თანასწორობა კერძო გადაწყვეტილებების მიღებაში და ეს ყველაფერი მგონია რომ გაცილებით ახლოსაა ვიდრე იყო ოდესმე. ცხადია განუზომელია წვლილი ჩვენი მეგობრების, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების გაეროს კალთა პროგრამის, სხვა პროგრამების. მაგრამ თუ არა სწორედ ქართველი ადამიანების, ქართველი ქალბატონების და ქართველი მამაკაცების მონდომება, ცხადია საქმე წინ ვერ წავიდოდა. რამაძლევს იმის საშუალებას თქვა, რომ გვაქვს იმის განცდა, რომ შესაძლოა გარდატეხის მომენტთან უმყოფებით. პირველ რიგში ის, რომ საზოგადოებაში უფრო და უფრო ნათელი ხდება, რომ ადამიანი ვერ იქნება თავისუფალი, ადამიანი ვერ იქნება ბედნიერი, თუ მას პატივს არ სცემენ და თუ ის მას პატივს არ სცემს. ეს თემები ძალიან ღრმა თემებია. ის ერთ დღეში და ორ დღეში არ მიიღწევა და ვერ გვარდება. მაგრამ აშკარად ჩდება ამის განცდა. სოციალური მედიის ეპოქაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა სწორედ ამ თემებზე საუბარი და ის ქსელები, რომელთაც ადამიანები ერთმანეთს აზრებს უზიარებთ, შეხედულებებს უზიარებთ, ხდება უფრო ეფექტური, ვიდრე ტრადიციული
საშუალებები, პროპაგანდის და ამა თუ იმ იდეის საზოგადოებამდე მიტანის. ამასთანავე, ჩემი პერსონალური მეტამორფოზა წმინდა მოგახსენოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. Ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მე ვრჩებოდი ღრმად მორწმუნე იმ საკითხში, რომ ქალი და მამაკაცი არის თანასწორი. Ამასობაში მჯეროდა, რომ ამ თანასწორობის რეალიზებას არ ჭირდება დამატებითი ბერკეტები და საშუალებები, ჭირდება ბუნებრივი პროცესი, ასე ვთქვათ, ბარიერების მოშორება და ეს თანასწორობა იქნებოდა მიღწეული რეალურ ცხოვრებაშიც. Და მეტამორფოზის შინაარსი კი იმაში მდგომარეობს, რომ დღევანდელი მდგომარეობით შემიძლია მოგახსენოთ, რომ მივხვდი, რომ არ არის ეს საკმარისი. Მივხვდი, რომ საჭიროა მეტი და უფრო აგრესიული ჩარევა ამ საკითხში, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე. Იმისათვის, რომ ჩვენ მართლაც მივახციოთ სწორედ ბუნებრივ თანასწორობას, რომ დარწმუნებული ვარ ამას მივახცევთ, მაგრამ ამის მისაღწევად საჭიროა გარკვეული პოზიტიური ნაბიჯების გადადგმა პოლიტიკური მონაწილეობის გასაზრდელად საარჩევნო საკითხებში, ბევრ სხვა მიმართულებით და თემები, რომელზეც ხედავთ ბევრს, ვისთანაც ვისაუბრია ამ საკითხებზე და ვითქვამს, რომ არსით თქვენთან ვარ, მაგრამ ამ ტაქტიკაში ბოლომდე არ გეთახმებით, ახლა გეუბნებით ტაქტიკაშიც გეთახმებით. დიახ, საჭირო ამის გაკეთება და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს პარლამენტში ამ მიმართულებით მზაობა იქნება არა ინდივიდუალური ჩემი ან ჩემი კოლეგების, ვინც აქ გზანდებიან, არამედ საკმარისი იმისთვის, რომ ძალიან მალე საკანონმდებლო დონეზე ჩვენ დავამკვიდროთ და გავამყაროთ ის მოდელები, რომელიც ბევრ დემოკრატიულ საზოგადოებაში აპრობირებული და ამით მივცეთ ძალიან მნიშვნელოვანი ბიძგი საკითხში სერიოზული პროგრესის შეტანას. აი ამ იმედით და ამ დაპირებით მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი შეკრება. მოგილოცოთ ის, რომ თემა ხდება არამხოლოდ უფრო აქტუალური, არამედ მისი მოგვარების მეტი ბერკეტი და საშუალება ჩდება და დარწმუნებული ვარ, შორს არ არის ის დრო, როდესაც საქართველოში ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე, ძალიან ბევრი ქალბატონი და გოგონა, რომელიც დღეს ჩაფიქრებული და ნამდვილი სახით ადევნებს თვალს შესაძლოა ამ ჩვენ შეკრებებს, იმიტომ რომ არის მსხვერპლი ძალადობის, არის მსხვერპლი არათანასწორობის, არის მსხვერპლი დისკრიმინაციის და იმედით უყურებს ჩვენ შეკრებას, იმ იმედით, რომ ეს დასრულდება. ერთად დავასრულებთ აი ამ განსაცდელს ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქის. დიდი მადლობა.